მოგესალმებით პატრონებო საზოგადოებაო ქალბატონებო და ბატონებო ძვირფასო ტელემაყურებლებო დღეს ჩვენთან სტუმრად არის დეკანოზი ალექსანდრე გალდავა და მინდა მამა ალექსანდრეს მადლობა უთხრა მობრძანებისათვის პატივი დასდო ჩვენს გადაცემას ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემათა ციკლს შეხვედრები მწერალთა სახლში ორივე სიტყვა მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს მამაო გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ეს გადაცემა გავა ეთერში, რამდენიმე საათში დაიწყება ლიტონიობის წირვა და ლიტურგია საღდგომო. ამდენად ამას ვითვალისწინებთ, რომ ეს გადაცემა გადის შაბათს 10 საათზე და ამ გადაცემიდან სულ რამდენიმე ძალიან ცოტა დროში იწყება საღდგომო წირვა და მამა ალექსანდრეს საგანგებოდ თხოვე ამ შაბათისთვის, რომ სტუმრად ყოლოდა. აღდგომის რაობაზე ზოგადად ვესაუბროთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის თავიდანვე. მინდა მადლობა გადაგიხადოთ. მივესალმოთ თქვენს მაყურებელს და ძალიან მნიშვნელოვანი რამ ხდება წერალთა კავშირის სახლში, როცა თქვენთან მოდიან სტუმრები და ძალიან საინტერესო და შემეცნებით ღრმა დიალოგი იმართება აქ. მართლაც ამ სახლში სტრიალებს ეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. სული. მადლობა მოწვევისთვის. აღდგომ არის ცენტრი ქრისტიანული სწავლებისა, ხო? ჩვენ ვიცით ორი ტიპი დღესასწაულის აღნიშნისა, დასავლური ცენტრი დღესასწაულსა, ყველაზე დიდი დღესასწაულის აღნიშნისა, ეს არის შობა მაცხოვრის, ხოლო აღმოსავლური მართლმადიდებლური ეს არის აღდგომის აღნიშნა და ჩვენ მართლმადიდებლები ვამბობთ, რომ ცენტრი არის აღდგომა. ისინიც ამბობენ, რომ ცენტრი აღდგომა, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ შობა უკვე ნიშნავს თავშთავში აღდგომას. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ აღდგომა ეს იმდენად დიდი და მნიშვნელოვანია, რომ არ შეიძლება მას რაიმე სხვა მსგავსი დღესასწაულის შეედაროს, ვინაიდან ეს არის საიდუმლოთა საიდუმლოება. უპირატესი საეკლესიო დღესასწაულებს შორის, ქრისტიან დღესასწაულებს შორის. ეხ, იმიტომ რომ შეიძლება ქრისტე აღიარო და ქრისტე სხვადასხვანაირად დაინახო. მაგალითად, ქრისტეს აღიარებს ისლამური თემიც, მუსულმანებიც აღიარებენ და მუჰამედიც ამბობდა, რომ ეს იყო წინასწარმეტყველი. მაგრამ ეს არ არის ქრისტე. ქრისტე არ არის წინასწარმეტყველი, ქრისტე არ არის მოძღვარი. ქრისტე არ არის მასწავლებელი და ქრისტე არ არის რელიგიის დამწყები, წამომწყები. აი, იმიტომ რომ იქ სადაც ქრისტე არის სრულყოფილება და ეს სრულყოფილება აღსრულდა სწორედ აღდგომაში. ისმით და შეიძლება იყო და აღიარო ქრისტეს მცნებები, მაგრამ არ აღიარებდა აღდგომას. და ამიტომაც მართლმადიდებლობა არის აღდგომა ცენტრული, რომ ჩვენი რწმენა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, უკავშირდება უპირველესად ქრისტეს მკვდრეთით აღდგომას. თუ ამის არ გწამს, დანარჩენი უკვე ქრისტიანობაში აზრს კარგავს. ანუ ქრისტიანული მორალი, ასე ვთქვათ, ხო? არაფერს არ წარმოადგენს წმინდა რელიგიურად და ქრისტიანული თვალსაზრისით. ეს არის მხოლოდ საშუალება, რომ მიიღო შენ ქრისტე. ოღონდ მიიღო უკვე აღმდგარი მკვდრეთით აღდგალი ქრისტე. რატომ არის აღდგომა ესეთი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ქრისტემ ამით აღადგინა რა თავისი ბუნება, კაცობრიული ბუნება, მასთან ერთად მთელი კაცობრიობა აღადგინა თავისთავში. ანუ ის ადამიანები, რომლებიც ცოდვის გამო კვტებოდნენ და კვტომას განიცდიდნენ, ხო? და უკვე ქრისტემ მოუტანა სიცოცხლე კაცობრიობას. და ამ სიცოცხლეს განადიდებს ეკლესია, ყოველი მორწმუნე, როცა ამბობს, რომ ქრისტე აღს გაუკვდრეთით, სიკვდილითა სიკვდილისა დამდგმელი და საფლავების შინათა ცხოვრების მიმნიჭებელი. ანუ აღარ არსებობს ქრისტეში სიკვდილი. მან მოკლა თავისი სიკვდილი სიკვდილი. ანუ როცა ლაპარაკობთ აღდგომაზე, უნდა გავიაზროთ, რა მოიტანა ქრისტემ ამ აღდგომით, ხომ? და უპირველესად ეს არის ხსნა კაცობრიობის. ესე იგი, ჩვენ რო ვლაპარაკობთ სიკვდილისგან განგვანთავისუფლა, ანუ გვიხსნა სიკვდილისგან. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვჭირდებოდა მხსნელი. რა? რახან მოვიდა და გვიხსნა, გვეუბნება და ჩვენ მაცხოვარს მიუმართავთ როგორც მხსნელს, ესე იგი მე ვიღუპებოდი. ბუნებრივი ჩემი მდგომარეობა არის დამღუპველი მდგომარეობა, დაუპვადი უფრო სწორედ, ხომ? და ჩვენ ვიცით, რომ აღდგომას წინ უსწრებს
ჯვარცმა და ესა ჯვარცმა არის უდიდესი ტანჯვა ადამიანის, რაც კი ადამიანს მოუფიქრებია დედამიწის ზურგზე, ყოველ შემთხვევაში დასავლეთ ნაწილ ცივილურ სამყაროში, ხო, ანტიკურ სამყაროში მოიფიქრეს ეს, რომ როგორ ტანჯონ ადამიანი, თქვათ, მონები და მართლაც რომაელები მონებს სჯიდნენ, ან თქვათ, ისეთ ადამიანს, რომის მოქალაქე არ შეიძლებოდა ჯვარცმულიყო. იმიტომ რომ ჯვარცმა იყო უმტკივნეულესი, ყველაზე ტანჯვითი მდგომარეობა, გახანგრძლივებული, ხო, რა არის სამარცხვინოდაც, რაც უფრო გაუხანგრძლივებს სიკვდილს, მით უფრო ტანჯულია ადამიანი, ხო? Ну, я ჯვარცმაზე ალბათ შემდეგ ვილაპარაკებთ, მაგრამ მაცხოვარი ჯვარს ეცვა და შემდეგ აღდგა მკვდრეთით. Ესე იგი ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მდგომარეობა თუ ხსნა გვჭირდებოდა, ისეთი მძიმე იყო, რომ მაცხოვრის ტანჯვა იყო საჭირო, ანუ ჯვარცმა ეს უდიდესი ტკივილი იყო საჭირო ამის აღსადგენად. Ამიტომ ხვდები ჩვენ, თქვათ, პირველქმნილი ცოდვა და ადამიანის ბუნებითი მდგომარეობა ცოდვის შემდეგი რამდენად მძიმე იყო. ხო, აი როგორც ვთქვათ, სამედიცინო ენით რო ვთქვათ, ხო, ადამიანს რა სამედიცინო დახმარება უტარდება, იმის მიხედვით გრძნობ რამდენად მძიმე იყო მისი მდგომარეობა. Ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ მე მჭირდება მხსნელი და ეს იკონოგრაფიაშიც აისახა, აღდგომის ხატი არის შემდეგნაირი. ჯოჯოხეთის წარმოტყვევნა ქვია მას. და მაცხოვარია, რომელიც ჩადის ჯოჯოხეთში და იქ არის ძველი აღთქმის მართლები და ადამი ევა და ასე შემდეგ, ყველანი იქ არიან ჯოჯოხეთში, ხომ? ანუ კაცობრიობა, ყველა მართალიც ტყვანის მიდიოდა ჯოჯოხეთში, სამოთხის კარი იყო დაკეტილი, ხოლოდ უკტრეთით აღდგომილმა მაცხოვარმა დაამსხვრია ჯოჯოხეთის კარი და აი იმ დამსხვრეულ კარზე დგას მაცხოვარი და ადამს კიდებს ხელს, ოღონდ ხელის მოკიდება და ამოყავს ეს ადამი, ოღონდ ხელის მოკიდება არ არის მტეონების შორის მოკიდება, არამედ აი აქ არის მოკიდებული ხელი. ეს იმას ნიშნავს, ეს იკონოგრაფია ხომ, მეტყველება, საღვთის მეტყველება, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მას თავისი ძალით არ შეეძლო გამოსვლა. ანუ სხვა მხარეს კიდევს ხელს, ამოთრევა ხდება ჯოჯოხეთიდან. და ამავე დროს ამ ხატის ძამნიშნელოვანი ნაწილიც კიდევ ერთი, რომ მისი შესამოსელი არის ზევით აფრიალებული და სუ ესე ხატავენ, რომ აფრიალებულია ზევით. და ეს ნიშნავს იმას, რომ მაცხოვარს სწურია ამის სწრაფი გაკეთება. ანუ მაცხოვრის მოქმედება ასრევს ბუნებრივ რეაქციას შესამოსლისას, რა. იმდენად სწრაფად უნდა იხსნას კაცობრიობა. ესმის ეს ხატი ამაზე მეტყველებს და ამოყავს ჯოჯოხეთიდან მართალთა სულები. ეხლა მაშინ უნდა გადავიდეთ კიდევ ცოტა უფრო ადრე, რომ რატო შექმნა ღმერთმა, თქვათ, სახსნელად ადამიანი. ანუ ღვთისმქმნელებო ვართ, ვაღიარებ და ამ დროს შემქმნა ისე, რომ მე მხსნელი მჭირდებოდა. ანუ არასრულ ყოფილად შექმნა, ანუ ღმერთია დამნაშავე იმაში, რომ მე ვარ ესეთი. Თუ რაღაც მოხდა, თქვათ, ტრაგედია კოსმიური, ასე თქვათ, მაგრამ მიწაზე და ამის შედეგად მოხდა ყველაფერი, ხო? ამიტომ გადავდივართ ბიბლიის პირველ ნაწილში, სადაც ლაპარაკია პირველქმნილ ცოდვაზე, ადამის დაცემაზე. ადამი არის შექმნილი სრულყოფილად, ოღონდ სრულყოფილებაში იგულისხმება მზარდი სრულყოფილება, არა სტაგნირებული სრულყოფილება, რომელსაც არც ცოდვისკენ გადაიხრება და არც თქვა სიკეთისკენ, არამედ ისეთი სრულყოფილება, რომელსაც შეუძლია რომ გააკეთოს ერთიც და მეორეც. ეს ნიშნავს იმას, რომ მას მინიჭებული აქვს თავისუფლება. ის თავისუფლება, არჩევანის თავისუფლება. არჩევანის თავისუფლება. ის იმას, რასაც შემდეგ საუკუნეების განმავლობაში კაცობრიობა თვითონ ებრძოდა და დიდი ნაწილია რელიგიური ფილოსოფიური მოაზროვნეები, რომლებიც აღიარებენ, რომ სულაც არ არის ადამიანი თავისუფალი, დეტერმინირებული არსება და ის ყოველთვის იმას გააკეთებს, რაც მასზე წერია, ხო? მაგრამ ბიბლიამ კაცრად ამბობს, რომ ის არის თავისუფალი და მან თავისუფალი ნებით გადადგა და უარყო, თქვათ, სამოთხეში მდგომარეობა. იმით, რომ მოინდომა უფრო მეტი და სწრაფად მოინდომა ის, რისი გაკეთებაც იმ დროისთვის არ იყო, არ შეიძლებოდა და მიიღო რა ხილი, რომელიცაც დაეცა და არ გვეღვთისწდება, აღმოჩნდა ძამძიმე მდგომარეობაში. მან გაწყვიტა კავშირი ღმერთთან.
ეს იყო 64-ის დაკარვა ფაქტიურად და უკვე მოდის და იწყება მთელი ცხოვრება კაცობრიობის ისტორიაში მზადება მაცხოვრის დაბადებისთვის. მთელი კაცობრიობის ისტორია ადამიდან ვიდრე ღვთისმშობლის შობამდე არის მაცხოვრის დაბადებისთვის მზადება. დაბადები მოლოდინი ქრისტეშობის. მოლოდინი კაცობრიობის მოლოდინი კაცობრიობა ელოდება ქრისტეშობას. იმიტომ რომ ადამს აღუქვა უფალმა რომ ქალწული შობს. Და ქალწული გველის თავს შემუსრავს მისგან შობილი და ესეც მოხდა მართლაც იშვა მაცხოვარი რომელმაც აღადგინა კაცობრიული ბუნება ჩვენ უნდა ვთქვათ ამ როცა ვლაპარაკობთ აღდგომაზე ცოტა წინ რო გაუსროთ უნდა ვთქვათ თქო რას ელოდებოდა რატო უარყვეს მაცხოვარი ანუ ჯერ იყო ერი უფალმა ვთქვათ გამოირჩია ერი ისრაელი რომელშიც რომელსაც მისა ასე ვთქვათ ერთ ღმერთიანობა აზროვნება შემეცდება ერთი ღმერთისა ხო მონოთეიზმი რაც არის აბრაამს ხო და ამ აბრაამი გამოირჩია გამოიყვანა და აღქმულ მისაზე შეიყვანა და გაამრავლა ეს ერი და ამ ერისგან უნდა შობილიყო მონოთეისტი იყო პირველი მონოთეისტები იყვნენ ებრაელები ხო დანარჩენ მსოფლიოში წარმართობა იყო პოლითეიზმი, პანთეიზმი, სხვადასხვა აზროვნებები იყო, მაგრამ ეს ერთ ღმერთიანობა არ არსებობს. ამიტომ ჩვენ რელიგიას გამოცხადებითი რელიგია ჰქვია. ანუ ის ადამიანი კი არ მიხვდა, რომ ღმერთი ერთია. ამიტომ ღმერთმა განგვიცხადა ჩვენ. და ეს ერთ ღმერთიანობა აქვს იუდაიზმს, ჩვენ ქრისტიანობას და ისლამს. მონოთეისტები ვართ და სამივე გამოცხადებითი რელიგია ვართ. ანუ ერთი გვიცხადებს ამას. მოხდა ისე რომ ერი რომელიც უნდა მოლოდინი ჰქონდა და მასში უნდა შობილიყო მართლაც ისვა მასში ჯვარსაცვა იგი იმიტომ რომ მოლოდინი არ გამართლდა მესიანური მოლოდინი არ გაამართლა მაცხოვარმა მესიანური მოლოდინი იყო ვიწრო პოლიტიკურ ეთნიკური წარმატება რაც ჩვენ საუბრის წინ ლაპარაკობთ. პარალელები გავავლოთ. ხო, გავავლოთ. აი, ზუსტად 9 აპრილის პერიოდში ვართ ეხლა და. ხო, ეროვნული მოძრაობა ხო ზრდებოდა საქართველოსში და ახსოვს ეხლა ჩვენთან არის ღმერთი არც და იყოს ამ შეძახილებით სავსე იყო მაშინ ჩვენი სივრცე რუსთაველის გამზირი და ჩვენი ხმაისმოდა მუდმივად ისეთი ცდილობდა ხალხი რომ ქრისტიანული ვერსია შენაკადივით შემატოდა აი მოძრაობას. ამის განხილვაში არ შევდივარ ახლა უბრალოდ რო გავიხსენოთ ჩვენ მაყურებლებისთვის შეიძლება ყველასთვის არ იყოს ცნობილი სამბავი რო ვთქვათ, როდესაც ბარაბა არჩია ისრაელის თემა, ქრისტეს არჩია ბარაბა, ხო? ბარაბას გათავისუფლება მოითხოვა იერუსალიმის თემა ბოდიში. ბარაბა უფრო გაიგივებული იყო მაინც უფრო პოლიტიკურ ეროვნულ მუხტთან. კი, ერთ-ერთი ვერსიით მან ჩამოხია რომაული ალამი და დახია და ამიტომ იყო დაპატიმრებული. კი, ამიტომ იყო დაპატიმრებული, ხო? ერთ-ერთი ვერსიით ასეა. იერუსალიმის თემი შეპყრობილი იყო. პარალელს ვავლებ ახლა უბრალოდ რა, მაშინ შეპყრობილი ბოდიში მას დასაკნინებლად კი არ ვამბობ. უბრალოდ შემართული იყო, უფრო სწორია, უფრო პოლიტიკურ ეროვნული მუხტით. და ეუნება ხო ვთქვათ ეროვნული მოღვაწე ვთქვათ რას თავაზობს რომ გაგათავისუფლებ რომისგან რა რომაელია მაშინ ოკუპანტი რომაელია იმ დროის იერუსალიმში ქრისტე ეუნება რომ მე გაგათავისუფლებ ცოდვისგან და ეს ხო ძალიან რთული გზაა და ძნელი გზაა და ეს შედარებით უფრო მიმზიდველია ადამიანურ ყოფაში, ჩვენებურ ყოფაში. ეს უფრო მიმზიდველად გამოიყურება და ეს უფრო ბრძოლის უნარიანი არის ერთი შეხედვით და აქ უფრო აქტიური ხდება ადამიანი აქ ჩასართველად, ვიდრე იმ ძალიან ძნელ სავალ გზაზე შესადგომად. და აი ეს პარალელები გრძელდება და რატო ბოდიშს ვიხდი, რატო მოვიტან ეს პარალელები, რომ ძველი პასექი, როდესაც ჩაანაცვლა ახალმა პასექმა, რა. აი ეს ხო ის იყო აი ახაც იგივე პარალელის გავლება შეიძლება ვინაიდან ხო ძველი პასექი მაყურებლისთვის შეიძლება საინტერესო იყოს რომ ძველი პასექი იყო ეგვიპტისგან გამოხსნის ადმი მიძღვნილი ზეიმი ფიზიკური მონობისგან განთავისუფლება ფიზიკური ხორცელი მონობისგან გათავისუფლება ზეიმობდა ისრაელის თემე
და ახალი პასექი რო ჩაენაცვლა ამას, ეს იყო სულიერი ჯოჯოხეთისაგან გათავისუფლება, სულიერი მონობისაგან გათავისუფლება. აი ბოდიშ ვიხდი რომ ჩაგერცეთ უბრალოდ ამ თემებზე რომ გამამახვილოს თქვენი ყურადღება, იმიტომ ჩავერცეთ. მართლაც ესეა, რომ სულ არის არჩევანი მიწასა და 64 შორის, ზეცას შორის რა. ეს არის კაცობრიული არჩევანი ყოველთვის და სულიერი ადამიანი არჩევს ზეციურს და მარადიულს, ხოლო წუთიერი სიამოვნების მოყვარული მიწიერს არჩევს. სამშობლო და პატრიოტიზმი არის ძალიან მაღალი მცნება ადამიანისთვის და მართლაც განსაკუთრებული ფსიფაქიზის ფასეულობაა, ხომ? მაგრამ უღმერთო სამშობლო შეიძლება გახდეს კერპი ჩვეულებრივად და აი ამ იმ ეპოქაში, რომელიც თქვენ ახსენეთ, იმდენად მიჩვეულები ვიყავით საკერპო ცხოვრებას, ხო? პარტია, კომუნისტური პარტია, რაღაცა მიმდინარეობა, ბრძოლა, რაღაც მიწიერი დიდებისთვის, ხო, კომუნიზმის დამყარებისთვის, მიწაზე კეთილდღეობისთვის, რომ სამშობლოც ეს წმინდა ცნება გადაიქცა რაღაც, ასე ვთქვათ, მსახურების სამსხვერპლოდ, რომელსაც უნდა ემსხვერპლოს, უკეთოს, აკეთოს, მაგრამ რისთვის აკეთებ ამ სამშობლოს, უკვე იკარგებოდა მთელი შინაარსი. სამშობლო არის ადგილი, სადაც ადამიანი განადიდებს ღმერთს. სამშობლო არის ის საშუალება ხალხისა ერთობლიობა, რომელსაც ერთად შეგვიძლია დავინახოთ, ჩავხედოთ და გქონდეს იმის მდგომარეობა, რომ განვითარდეს ადამიანი და განვითარდეს ღვთის სადიდებლად და ღვთისთვის სათნოდ, ანუ ღვთის მსდების შესასრულებლად. თუ სამშობლო გადაიქცევა რაღაცა დემონურ არსებად, სადაც მხოლოდ ვნება, გარყვნილება და საშინელებები იქნება, მაშინ ის კარგავს თავის არს, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო ამ ქრისტიანულ ფასეულობებზე ჩამოყალიბდა, ხო? ჩვენს შეიძლება სხვათა შორის კომუნისტების დროს შეიძლება არ იყო რელიგია ისეთ გამჯდარი, მაგრამ კულტურაში ისე იყო გამჯდარი ქრისტიანული სული, რომ თვითონ ტექსტებშიც, წერილებშიც, მეტყველებაშიც, ტრადიციაში, სუფრაშიც, რომ ფაქტიურად პატარა ესეთი ხელის დახმარება და იმწუჩვე ხალხი მორწმუნე ხდება. იმდენად ბუნებრივი კულტურათ ეს ქართული კულტურა ქსოვილით არის ქრისტიანული კულტურა. აი მთელი ქართული კულტურის ტრადიცია და ისტორია არ მხოლოდ ლიტერატურასთან ფერთა მეტყველება, ეს ავიღოთ ხაწერა იქნება თუ საერო სახვითი ხელოვნება. სავსეა რა, სუნთქავს ქართული კულტურა, სუნთქავს უფრო აი ქრისტიანობის ფილტვებით სუნთქავს, ასე რომ თუ ეს ზედმეტად ხატოანათქომად არ ჩამომერთმევა ამ შემთხვევაში. ვინაიდან ქსოვილი არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხა ჩემთვის მაგალითად პირადად, როდესაც ტულს ლოტრეკი ხატავს კორდებალეტის მოცეკვავეებს, მაგრამ ისეთი თანაგრძნობა და ისეთი გულისხმიერება იგრძნობა იმ ადამიანების ყოფის მიმართ და იმ უსაძლისი ბედის მიმართ და იმ სევდის მიმართ, რაც ამ ადამიანებში არის, თვითონ ავტორის ისეთი გულისხმიერება იგრძნობა, რომ მე მახსენდება ხოლმე, როდესაც მაცხოვარმა შეაჩერა ხალხი, რომელიც ჩაქვავებას აპირებდა მეძავის და ქვაიმანესროლეთ, ვინც უცოდველი ხარ. ამას ხატავს ლოტრეკეს, ვინც უცოდველი ხარ ქვაიმანესროლეთ აი ამ ხალხს. ამას ხატავს ფიროსმანიც. როდესაც ნახეთ რა დღეში ვარ ორთაჭალის ტურფას. ქადაგებენ ხელოვანი ხალხს. იმიტომ ჩავაცვიო, რომ ის სუფთა ადამიანი არის. ანუ ფაქტიურად შე როგორც ხედავ იმ ადამიანს, ისე უყურებ სამყაროს. შეიძლება წმინდანშიც რაღაც სიბინძურე დაინახო, იმიტომ რომ ბინძური თვალი ქონდეს. და აი ესე დაცემულ ადამიანშიც ნაპერწკალი დაინახო საღმრთო, რომელსაც ჩაეჭიდები და მასზე ააგებ შენ მის ხატებას. აი ანტონი სორეჟელია, მიტროპოლიტი, ძალიან ცნობილი ღვთისმეტყველი და საყვარელი ადამიანი, იმას უწერია, რომ ადამიანს რო ნახავ, ადამიანს ისე უნდა დაინახო, როგორც ხატიო, რომელსაც იპოვიო რაღაც გაუბედურებულს, გაფუჭებულს, რომელზეც მხოლოდ რაღაც თვალი, რაღაცა ცხვირი, რაღაც ნაკვთები ჩანს მაცხოვრის. მაგრამ ამას რო გაწმინდა და დადებ, უკვე ამ ნაკვთებიდან ააგებ მაცხოვარს სახესო რა. ესევე ადამიანს რო დაინახო, რომ ის არის განადგურებული, მაგრამ მასში ღვთის სული დგას,
აი ღვთის სულს უნდა ჩაეჭიდო იქიდან ეურთიერთო ადამიანს. ამიტომაც არის რომ ფიროსმანის ორთაჭალის ტორფა, ამიტომაც არის ვან გოგის გრაფიკა, ხო, უყვარდა ის ქალი რომელიც მეძავი იყო და საროსკიპოში გაიცნო, მაგრამ გიჟდებოდა იმაზე. არის წრფელად დახატული. ეს გენიალური ისტორია მომოუშვა, როდესაც ვან გოგი არწმუნებდა გოგენს, რომ ამ ქალში არის პირველ ყოფილი უმანკოებად ღვთაებრივი სულიც. ესე ხედა. ყველაფერს ჩამოსვა და გოგენ პასუხობდა. ეგ ყველაფერი შენშია და ესე ხედა იმ ადამიანს. თუმცა რა გოგენში ნაკლებად იყო ეგ. ხო, თუმცა. ხო, არა, ვან გოგს ეუბნება რომ შენშია. ხო, ვიცი, ვიცი. მაგრამ რადგან მან დაინახა, ესე იგი არსებობდა იმაში ეს და რის გადარჩენა შეიძლება და რას თქვენ ბრძანეთა ის რომ უნდა უფალმა მოკიდოს ხელი და მოიყვანოს იქ. სხვათაშორის ესეა ანტონი დიდის ცხოვრებად მორწმუნეებისთვის ძალიან კარგად ცნობილი კიდევ ერთხელ ვეტყვი, როცა ის ნიტრეის უდაბნოში მოღვაწეობს და ღმერთს ეუბნება რომ კიდევ არის ვინმე რომ დაველაპარაკო, რა ესეთი, ვინტორ ბერები მაშინ არ იყვნენ, პირველი ბერების დამწყებია მე-4 საუკუნეა ეგვიპტე, წარმოიდგინეთ, დღეს უდაბნოში ცხოვრობს და ჩადიო ალექსანდრიაში და ამ ადამ ადგილას ნახავო. და მივიდა და არის მეწაღე, არაფერს არ აკეთებს, ცოლშვილი ყავს და მეწაღეა, ჩეოლებრა აკაკუნებს ჩაქუც. და ეუბნება ვინ ხარ, ახარ ლოცულობ, რას აკეთებს, არაფერს არ აკეთებ მეწაღე. რას აკეთებ მითხარიო და არაფერს, აი დილით რო დგები და სამომ ერთ ლოცოს ვამბობ, რომ აი ალექსანდრიაში რა ხალხიც არის, უყურებო, ყველა ცხონდება და მე ერთიო დავიღუპები. და მე ეს მოირთყავს თავში ხელს და ნახავს რომ თავარი ეს ხედვა ყველა საცხონებელია, მე ვარ ერთი უცხონებელი. უბრალოდ ადამიანები ჩვენ ვართ პირიქით და ყველას ვღუპავთ და ჯოჯოხეთში უშვებ და ჩემ თავს ვაცხონებ. ანუ აი სიმდაბლის უკიდურესი გამოვლინება იყო და ანტონი დიდმაც გადაიწერა ფირჯვარი და მადლობა შეწირა ღმერთს ამ ჯგუფის დარიგებისთვის. მეც ხშირად მომისმენია ხოლმე ზოგჯერ საერო პირისგან, ზოგჯერ სასულიერ პირისგან ივერის გაბრწყინება ხო ზოგადად ელოდება ადამიანებს რა. ქართველ საქართველოს საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი. ოღონდ რასში როგორ ხედავენ ივერიის გაბრწყინებას? აი ძალიან საინტერესო რომ ამაღლა ვიფიქროთ, მე იმაში არ ჩაუმართვა, რა ვიცი, თავდაბლობის დარღვევაში როგორ ესაუბრებით ახლა სახალხოთ, იმიტომ რომ ერის და ბერის დიალოგი მუდამ იყო საქართველოში და ერის და ბერის ერთობაც ყოველ გადამწყვეტ როლს დროს დგებოდა ხოლმე ეს ერთობა, თუ მანამდე ცოტა დაშორიშორება ხდებოდა, ყოველ შემთხვევაში რაღაცა განსაცდელს აგზავნი და უფალი განგება, სადაც ეს ერისა და ბერის ერთობა დგებოდა ხოლმე. ამას რატო გულისხმობ იცით, რომ ხშირად გამიგონია, რომ აი ყველაფერი იღუპება გარშემო. და ამ დროს ეს არის ივერიის გაბრწყინების წინაპირობა. ესე იგი, ვიღაცის დაღუპვაში ხედავენ საკუთარი გაბრწყინების პროცესს. აი იმ მსხვის დაღუპვაში და ეს იმდენად გაჯდა უკვე ადამიანებში, რომ თავისი რწმენისა და თავისი თავისუფლების ერთადერთობაზე და მნიშვნელოვნებაზე და ღვთაებრივ სამართლიანობაზე კი აღარ საუბრობენ. სხვის გამეცადინებულები არიან აი დვირეს დასანახად სხვის თვალში და იქნებ არ ღირდეს ამდენი სუსხვის ცოდვაზე საუბარი, სუსხვის შეცდომაზე საუბარი და შენ სიმართლეზე გამახვილება ჯობდეს ყურადღებისა და შენი ცოდვა იქნება ისეთი დაშორებული იყოს იმ სიმართლესთან, რომ იქ მეტი ბრძოლა გჭირდებოდეს, ვიდრე სხვა დახატოს სურათი აპოკალიფსური მარტო შენ გასაბრწყინებლად. მაცხოვარი ამბობს, რომ არ განიკითხო მოყვასი შენი, ხო? და ამ არ განკითხვაში დევს სწორედ ის, რატო გვეუბნება ამას, რომ არ განკითხვა, ფაქტობრივად განკითხვა ნიშნავს, რომ შენ იმართლებ თავს. ანუ მე თუ იმაში ცუდი დავინახე, ესე იგი მე მართალი ვარ. აი რაღაცა კომპენსირება ხდება ჩემი სინდისისა და ამიტომ გვეუბნება, ნუ განიკითხო. იმიტომ რომ არ იცი რა მდგომარეობა ამაში. და შენ ხედავ გარეთ რა ხდება. შენიც არ იცი რა ხდება და არც არის შენ ხელთ შენი სამართალის. მის სამართალის სხვა მონაღას როლს რომლის მსჯავრი შენს გედება. შენც იგივე საჯულის წინ უნდა წარდგე. და ნახეთ როგორ რაღაცას ვამბობთ ხომ ამაო ჩვენო მაცხოვარმა გასწავლა. ისე მომიტევე მე როგორც მე მიუტევე. წარმოიდგინე ფაქტიურად გამოდის რომ მე ჩემ თავს უტევე. როგორც მოგიტევე ისე თუ მომიტევება მე ჩემთან საპატია. ეხლა წარმოვიდგინოთ ჩვენ თანამედროვე სასამართლო და ჯავრდებულია
Tai apati es khom kolas da shens gapati gepati ro utkhren, kho? Kho imtsu chue gaaketebs amas, imitoro gamartels. Faktivorat ro lotsulob chven ar guesmis ras lotsul. Mis shinas ar moivdebt ka miuzdevt kargat da ar vatsnobierebt ras sitqobs laparakobt. Da shemdeg khteba ise rom es gadadis mekanikul metqvelebashi tu ragatsa gerebis tsarmotkmashi da guli rcheba svaga. Rcheba ik სადაც ნებისმიერ მიწიერ ადამიანს სურს მიწიერი დიდება ძალაუფლება პატივისცემა და ასე ვთქვათ მიწიერი წარმატება. დღეს არის ძალიან ცნობილი ესეთი მისალმე, ხო, წარმატებული თხე და აბა წარმატებული და წარმატებაში გულისხმება რასაკვირველია, რომ რაღაცა მოიგო მატერიალურად. აი დღეს მოვიგე ამდენი, ხვალ იმდენ ნოლი მიემატა ჩემ საბანკო ანგარიშს. ფულს ვერ ხედავს ვერაფერს და ნოლს ხედავს კომპიუტერში და უხარი, ანუ ნოლი რომ მოაკვდება, ტრაგედია და კვდება ადამიანი. რატომ ხო არის ქრისტიანულ სამყაროში გამარჯვება, სულიერი გამარჯვება, სადაც შენ ეზიარები, სადაც უფრო შეიძლება მაღალ საფეხურზე ხმავალი ნათქვამია, მაგრამ უფრო გეშორება მე ის მარადიული მიახლოება საიდანაც ხდება რა. იცით რა არის თავარი, რომ იერარქია არ დაირღვეს ფასეულობების. არაზროს ქრისტეს არ უთქვავს, რომ რაღაცა ვთქვათ, რაღაცა ტიპის ცხოვრება, ნიმუში, ეს მოდელი მიეცა, პოლიტიკური მოდელი, ან რაღაცა საზოგადოება ჩამოეყალიბებია, ხო? პირიქით, პავლე მოციქული ეუბნება, რომ სადაც ხართ, რა წოდებაშიც მოგიწოდა უფალმა დარჩი, მონა ხარ მონა იყავი, ბატონი ხარ ბატონი იყავი, სულ ერთია, მხედარი ხარ, იქ იყავი, გულში გაიმარჯვე ცოდვაზე. თორე გარეგნულად იყავენ ნებისმიერ მდგომარეობაში, აგერ ქრისტიანები მოსამართლეებიც კი იყვნენ, ხო? სრულიად წარმოუდგენელი რამ. შემდეგ იმპერატორებიც კი გახდნენ ქრისტიანები, სრულიად წარმოუდგენელი იყო ქრისტიანობისთვის, თქვათ, ეს ორი მოდელი იყო, რა კეისარი და ღმერთი და უცებ კეისარი გახდება ქრისტიანი და ფაქტიურად ეკლესიამ ცოტა მოგვიანებით გასა პასუხი, რა უყოთ ხა იმპერატორს და არც ნათლავდნენ იმპერატორს. და პირველი ერთი საუკუნე თეოდოსი დიდიმდე, თქვათ, იმპერატორ ორები ინათლებოდნენ სიკვდილის წინ. იმიტომ რომ მას ცოდვები უნდა ჩაედინა, კაცი მოეკლა და ესაჯა ომი, რაღაცა უბედო. და შემდეგ მოხდა, ვთქვათ, მირონის ცხება მოგვიანებით, ანუ ეს საღვთისმეტყველო დაიხვეწა რა. ასე რომ ეს იერარქიას თუ დაიცავს ადამიანი, რომ პირველი არის ღმერთი, შემდეგ შენი სამშობლო, შენი სამსახური, შემდეგ ოჯახი, შემდეგ შენ როგორც ადამიანი რა, როგორც ვთქვათ, ღვთისმსახურება, არამედ საზოგადოების ნაწილი, ხო? ამ იერარქიას ყველაფერი შესაძლებელია და თუ თქვა გაქვს ქონება, არაფერი საზრახისი ქონებაში არა. ატყუ დილია ჭავჭავაძე იყო მდიდარი, ვთქვათ, თავადი, ხო? ის ვიღაცა იყო, ანუ ეს არ არის, აი იგივე იოსებ არიმათიელი იყო მდიდარი. წერია სახარბ მდიდარი იყო, მაცხოვრის ფარული მოწაფე იყო, მანიყიდა, გამოისყიდა მაცხოვრის სხეული, დაასვენა თავის საფლავში, ხო? და წარგრაგნა არმენაკით, ასე ვთქვათ. ანუ აი ამ იერარქიაზე ვლაპარაკობ ჩვენ და არაც და არაც არ ვებრძვით, თქოთ, მიწერ, თქოთ, წარმატებას ადამიანი თუ არის თავისი პროფესია საქმე, კი ბატონო, მაგრამ არ უნდა კვდებოდე შენ და შენთვის არ უნდა იყოს ყველაზე დიდი ფასეული ფულის შონა, ცუდი სიტყვა, მაგრამ რაც აი დღეს მაგათი მე გულიწყდება, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება ბიზნესმენი, იცით, საქართველოსთვის. ან ჩინოვნიკი. ან ჩინოვნიკი, აი ნახეთ, წერალი, მხატვარი, საერთოდ არ ჩანს არავინ, ისე ჩემთვის არის ძალიან გუნდას, აი მეორე ხარეს გადავიდა. ის ვის ერის, ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა, შთამაგონებელი ძალა, ტენდენციას ქმნის, ხო? აზროვნების სიმაღლეს აყალიბებს, ად უნდა იყოს და აი მაგ მე მახსოვს, იყო გალაქტიონ ტაბიძის წესდაგება. იცით, ქერო თავი მოიკლა და მუწმინესმა დართონება და თვითონ აუკო წესი სიონის საკათედრო ტაძარში და ვიყავი, მეც ვესწრებოდი და იქ თქვა უწმინესმა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაშინ, რომ წერლები იყვნენ მოსული საზოგადო მოღვაწეები და მოძღვრებს მოგმართა და გითხრა, რომ ესენიც წერის მოძღვრები არიან, ესენიც მოძღვრავენ და ესენიც უდგანან თავში ჩვენს წერს, ასე რომ მათგანაც ისწავლეთ თქვენ. აღდგომას აქვს ძალიან საკრალური საკაცობრიო მნიშვნელობა და მე მინდა აი მოვიტანე წმინდა იოანე ოქროპირის ეპისტოლე. ეს არის
მეხუთე საუკუნის უდიდესი წმინდა მამა, რომელიც კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო მანამდე, ძალიან ისეთი ასკეტური ცხოვრებით ცხოვრობდა. ეს ადამიანი არის ერთ-ერთი სვეტი მართლმადიდებლობის. Და რატომ მოვიტანე მისი ქადაგება? ეს ქადაგება იოანე ოქროპირისა იკითხება ყოველ ლიტურგიაზე აღდგომის წირვის წინ. Санам цирос დაიწყებს მოძღვარი ვალდებულია აი ეს ქადაგება წაიკითხოს. Ара თვითონ მიმართოს ერს. Арамет შემდეგ მიმართავს ის ნებისმიერი მოძღვარი, მას აქვს ამის უფლებაც და ვალდებულებაც, მაგრამ ჯერ იოანე ოქროპირის ეს ქადაგება უნდა წაიკითხოს და აი ამ ქადაგებაში მთელი არსი ძან მოკლედ გადმოცემული ქრისტიანობის. ეხლა მოусმინოთ რას ამბობს წინა იოანე ოქროპირი. რომელი ხართ კეთილმსახური და ღვთისმოყვარენი? იშვებდით კეთილს ამას და ბრწყინვალესა კრებას. Და რომელი არს მონაი კეთილგონიერი, შევედინ სიხარულით სიხარულსა, ამასა უფლისათვის ისასა. რომელმან იღვაწა მარხვითა, მიიღეცა ტალანტი შრომისა და ღვაწლისა, რომელმანცა იმუშაკა პირველ ჟამიდან, მიიღე დღეს თანამდების სიმართლისა. Რომელი მესამესა ჟამსა მოვიდა, მადლობით დღესა საულობდით, ხოლო რომელი მეექვსესა ჟამსა მოიწია, ნუ იჭულნენ, რათა არარაი დაჭირვებაი არს მისა. Რომელი დააკლდა ჟამსა მეცხრასა, მოვედით, ნუ რარაის ორგულებ და ნუ გეშინით, ხოლო რომელი მეათერთმეტესა ჟამსა მოიწია, ნუ შეშინდებით დაყონებისათვის, რამე თუ მრავალ მოწყალი არს მეუფე ჩვენი და კაცმოყვარე. შეიწყნარებს უკანასკნელთა ვითარცა პირველთა და განუსვენებს მეათერთმეტესა ჟამისა მოსრულთა, ვითარცა პირველისა ჟამისა მუშაკთა და უკანასკნელსა თვისცა მოწყალი არს. Და შეხრთავს მას პირველთა თანა, მათ მისემს და ამათ მიანიჭებს. საქმეთა მიითვალავს და განზრახვათა განიკითხავს, საქმეთა აქებს და გულმოდგინებათა ადიდებს და უბრძანებს შესვლად სიხარულსა უფლისათვის ისათა. რათა მდიდარნი და გლახაკნი ურთიერთარს იხარებდნენ და მოღვაწენი და სულ მოკლენი დღეს ამას პატივს სცემდნენ, რომელმან იმარხა და რომელმან ვერ იმარხა, ყოველივე ერთბაშად განსხრებოდნენ. Რამე თუ დღეს ტაბლა სავსე არს, იშვებდნენ ყოველნი, ზვარაკი ჭამებული მზარს, ნურავინ წავალს მშიერი, ყოველივე იშვებდნენ სერითა ამით სარწმუნოებითა, ყოველთავე მიიღეთ სიმდიდრე სიტკბოებისა, ნუვინ ზრუნავს სიგლახაკესა, რამე თუ გამოშთა ყოველთათვის სასუფეველი, ნუვინ გოდებს ცოდვათათვის, რამე თუ შენ მდობელი ჩვენი აღმოფწყინდა საფლავი, ნუვინ დრწის და ეშინის სიკვდილისაგან, რამე თუ განგვან თავისუფლა ჩვენ სიკვდილმან მაცხოვრისამან და დაშრიტა მათთვის, რომელნი პყრობილნი იყვნენ მისგან, წარმოუტყევნა ჯოჯოხეთი, შთახდა რა მაშინა, განამწარა იგი შთასვლითა თვისითა და ესე ისაია პირველივე ღაღადყო, ჯოჯოხეთი რა შეემთხვა იტყვის, ქვეშე შენსა გამწარდა, გამწარდა რამე თუ განქარდა, გამწარდა რამე თუ მოიკიცხა, გამწარდა რამე თუ მოიკლა, გამწარდა რამე თუ დაიმხო, გამწარდა რამე თუ შეიკრა, მოხვნა ხორცნი და ღმერთი იხილა, შეიწყნარა ქვეყანამ და მოეგებენ ცანი, მიიღო ხილული და დასცა უხილავი, სად არ სიკვდილო საწერტელი შენი, სად არ ჯოჯოხეთო ძლევაი შენი, აღსდგა ქრისტე და დაირღვიე შენ, აღსდგა ქრისტე და დაეცნე ნეშმაკნი, აღსდგა ქრისტე და ცხოვრება მოქალაქეობს, აღსდგა ქრისტე და არცაღა ერთი მკვდართა ღანიღა არ საფლავსა შინა, აღსდგა ქრისტე მკვდრეთით და იქმნა იგი დასაბამ შესვენებულთა, რომლის არს დიდება და სიმტკიცე უკუნითი უკუნისამდე, ამინ. შედევრალური ტექსტია, ნამდვილი შედევრია. რაღაცა იმიტომ რომ ოქროპირი ჩვენ საერთაშორისო ქართველებს სამი ოქროპირი ყავს. ერთი არ ყოფნი და თქვა ის კონსტანტინოპოლში იყო და ჩვენ კიდევ გვინდოდა რამოდენიმე ოქროპირი. ერთ მე შთაბეჭდილება რჩება ხოლმე რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით თან მე ესეთ შთაბეჭდილება მაქვს რა ეს 25 წლიანი გამოუცდელობით გამოწვეული ისტერია ქართული საზოგადოების, აი, თავდება თითქოს
თავდევას რას ვამო? Რომ ჩეულებრიობაში გადავიდეს ცოტა. მოინელა საქართველო მე. ხო, ეს ისტერი, აი გამუდმეულ, ძალიან რთულია ესე სულიერ მდგომარეობაში ყოფნა ადამიანის. მუდმივად ისტერიულ მდგომარეობაში და ვიხუმრე კიდეს, რომ არიან მეთქი ისტერიკოსები და არიან ისტორიკოსებიც. Ну, кай рамас რომ ისტორიკოსებიც ყავს და რეალურ სურათს ხატავენ, მაგრამ არიან ხალხი, ვინც მარადიულ ისტერიაში ცდილობენ რომ აცხოვრონ საზოგადოება თვითონაც თავის ფუნქციას ხედავენ აქ, მაგრამ ეს ციკლი თითქოს მთავრდება და გულისხმობდი რას, რომ იოანე საბანიძის მარადიული შედევრული ფორმულა რომ მამულისა ჩვეულებისაებრ სვლაი, ეს არის ის საიდანაც საზოგადოება უნდა ისწრაფოდეს, რომ მამული აცხოვროს ჩვეულებრიობაში. Ანუ არა ისტერიულ მდგომარეობა სიმშვიდეში, რასაც თვითონ ქრისტიანობა სიმშვიდისკენ არის, ხო, ადამიანის სიმშვიდისკენ უნდა ისწრაფოდეს და არა სულ რაღაც ფორიერ. სიმშვიდობა არის საფუძველი აი კეთილ განვითარებას. განვითარების. ხო, რომ განსჯას შედგეს გულის გულითაც, გონითაც, ეს განსჯა იყოს შვიდგარემოში, იმიტომ რომ ისტერიულმაში ძალიან არა ჯანსაღ გადაწყვეტილებებს გამოიტანს ადამიანი. მეტი საშიშროება, რომ არასწორი გადაწყვეტილება გამოიტანოს საზიანო თავის თავისთვის. და ქართულ საზოგადოებას მენიშნა, რომ აი თითქოს თავეთება დამშაგედები მეორებ, რომ სამყაროსთან შეწყვეტა დიალოგი და ხელისუფლებასთან გამართა მხოლოდ დიალოგი. აი დილით იღუძებს ადამიანს და აგონდება აბა პრემიერმა რა უთხრა პრეზიდენტს, თუ პრეზიდენტმა მიმართა ამას, თუ თვითონ რა უთხრეს და ხმამაღალ თუ ხმადაბალ ჩურჩულით თუ გულის ხმიერ დიალოგში სულ მუდმივად არ ხელისუფლებასთან დავიწროვა თვალსაწიერი, ფოკუსირება გააკეთა თავისი ყველა პრობლემისა და ყველა დღესასწაულის ხელისუფლებასთან, რომ ის არის მოვალე მისი დღესასწაულის შექმნას, მისი პრობლემას, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას იმიტომ ხირაოს საერთოდ მოსახლეობა, რომ პრობლემები მოუგვაროს, მაგრამ თვითონ იმდენად საინტერესოა სამყარო, როდესაც გაშლილია თვალსაწიერი, გახსნილია სააზროვნო სივრცე და სამყაროსთან არის მოქალაქე ადამიანი, ინდივიდი დიალოგში და ცდილობს უფალთან იყოს დიალოგში შემქმნელთან სამყაროსი, ვიდრე მუდმივად რომელიღაც ჩინოვნიკის იერარქიაში ეძებოს თავისი შველა, ხსნაც და ტყივილიც. აი ბოდიში ხმარ ესეთ შტაბეწლება დამრჩა, თუმცა მგონია რომ ამ ისტერიიდან გამოვდივართ ნელ-ნელა. ღმერთმა ქნას რომ ესე მოხდეს მართლაც და ეცით რა არის, მართლაც ადამიანი უნდა ცდილობდეს რომ დაეხმაროს. რა ის სახელმწიფო იქნება, ჩინოვნიკი იქნება თუ ადამიანი იქნება, ჩვენ გვერდში მყოფი ხო? უნდა დახმარებისთვის უნდა იყოს მზად. არა იმისთვის რა მიიღოს და რა წაგლიჯოს და რა გამოართოს და როგორ გამოძვრეს ამ სიტუაციიდან, არ პირიქით, აი როგორი მსხვერპლი გაიღოს. ამას გვასწავლის ჩვენ ქრისტიანობა, რომ შენ უნდა ეძებდე კენოზისი, უფლის კენოზისი რა არის, წარმოცალიერება, მან წარმოაცალიერა თავი რა მიიღო ადამიანური ბუნება. ღმერთი მარადული სამყოფელიდან ხდება მიწაზე მოკვდავ და იმ საშნელ გარემოში, რომელიც საბოლოოდ ესე მთავრდება ხო, სიკვდილით და დაჟით. და მან წარმოაცა ესეთი თვით დაწარმოგალახაკება. ამისკე უნდა იყოს ადამიანი სუყოვლთვის მზად, რომ გასცეს, რაც უფრო მეც გასცემს, მით უფრო, ანუ ისე თქვა მინდა, იცით, სულ მიღებაზე ვარ. აი დასავლეთი მართლაც ჩვენი სახლია და მაგრამ მასაც აქვს ეს შავი მხარე მედლის რა, რომ მომხმარებლური ცხოვრება არის დღეს იქ გაბატონებული. ეს მომხმარებლური შემოდის ჩვენთანაც და ეს მომხმარებლური აზროვნება ნიშნავს იმას, რომ არის მოთხოვნილება და უნდა გაჩნდეს პროდუქტი. ესმით და ხშება ისეთი პროდუქტი, როგორი მოთხოვნილებაცა. ანუ ისეთი ლექს დაწერ თქვენ, ხო, როგორი უნდა გაგეყიდოს, თუ არა და აღარ დაგაფინანსეს პროდიუსერი. მაგრამ თქვენ ლექს წერ და თქვა შეიძლება შემოდო და ერთი საუკუნის შემდეგ ვიღაცამ გამოსნეს. მაგრამ ის რაც თქვა სწრაფად უნდა მოხდეს და ის უნდა დაფიქსირდეს და თუ ვერ დაფიქსირდა, ის დაიკარგება. ესე იგი ის ხელოვნების ის დარგები და ის მოღვაწეები ფაქტიურად გადადიან ჩრდილში.
იმ ბაზარი არეგულირებს ხელოვნებას. ეს ეს გაჩაგი. აი და ამ საშინელება ესაა. აი ეს მომხმარებლურია ყველაფერი უკვე ცხოვრებაში და უკვე ადამიანი რო იბადება ბავშვობიდან ამ კაპიტალისტურ აზროვნებას აჩვევენ. ცუდი ამ კაპიტალიზმში თქვათ ეს არ არის თქვათ ის თქვათ თავისთავად კაპიტალიზმის ცუდი არა, იმიტომ რომ ეს კონკურენცია ბადებს თქვათ ხარისხს. Magram is mankieri mkhare ro ese gi ras laparakop ro es kargia ogonts adamianma una gaqrtnas tavi tu ari gamoiqrto adamiani mashin khdeba ai eseti damakhunjebul mdgomareobashi da kargavs umnishnalovanes ram rats mas gaachnie es aris ghtisuls ეს სამხრთო ჭეშმარიტების ძიების სულს, აი გაცემის სულს. შეიძლება მართლა ძალიან საინტერესო იყოს მაყურებლისთვისაც, აი ქრისტეს ორბუნებოვნებას, რასაც ჩვენ ვამბობთ. ურევენ ხოლმე ხშირად მომისმენია ჰიპოსტაზ და ბუნებოვნებას, ერევათ ხოლმე ადამიანებს ერთმანეთში. ო, ამბობენ ორი ჰიპოსტაზი, არა, არა. ხო, ეს ცოტა ძალიან საფრთხისმეტყველო თემაა, დაუხრით. შეიძლება ორი სიტყვითაც ხო შეგვიძლია რაღაც. ხო, ქრისტე არის ღმერთი, რომელიც განკაცდა. ქრისტიანული ანთროპოლოგია გვასწავლის, რომ ადამიანი არის პიროვნება და ბუნება. ბუნება არის ყველაფერი ის, რაც ადამიანს გააჩნია და ნება არის ის, რაც მართავს ამ ადამიანს. ბუნება ზგან სრულად განსხვავებულია იპოსტასი, პიროვნება. ანუ რო ვთქვათ ესე რომ მე წავედი სახლში და ვთქვათ ფიზიკურად მოხდა ეს რაღაცა ფიზიკური მოქმედება, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მიიღო მე ჰიპოსტასურად. ესე იყო ქრისტეში, იყო ერთი ჰიპოსტასი ღმერთი, რომელსაც ჰქონდა ორი ბუნება, სრული ადამიანი, სრული ღვთაებრივი ბუნება. ადამიანური ბუნება იყო დაცემული ადამი, რომელიც იყო განსაკურნებელი და ღვთაებრივი ბუნება სულ განამდიდრებდა ადამიანის ბუნებას და ეს საბოლოო გამოხსნა კაცობრიობის აღდგინება კაცობრიული ბუნებისა მოხდა ჯვარცმაზე, როცა მან მიიღო უკიდურესი ტკივილი, რაც კი მიიღო ადამიანმა ცოდვის შედეგად. ეს არის სიკვდილი. სიკვდილი მან მიიღო თვითონ და ამით განკურნა. წარმოიდგინეთ, ეხლა თუ გვაქვს დრო, ცოტა პარალელს გავავლებ დასავლურ აღსარებლობასთან, იმიტომ რომ გავარჩიოთ ჩვენ უკეთესად, თქვათ, მართლმადიდებლობა, რატო ვამბობ და რატო ვიძახით, რომ ეს ბევრად უფრო ჭეშმარიტება, ვიდრე და უფრო სწორია, ვიდრე კათოლიკები. აი ორი ტიპის აზროვნება, ერთ ჩვენ ვლაპარაკობთ, როცა აღდგომაზე ვლაპარაკობთ, ხსნის დოგმაზე, ანუ სოტერიოლოგია, ხო, ბერძნულად რო ვთქვათ. რას ნიშნავს იხსნა კაცობრიობა? და ლათინები ესე ჩამოყალიბებული სწავლება აქვს. ადამი იშვა, ღმერთმა შექმნა, ის იყო ესეთი სრულყოფილი ადამიანი, რომელსაც ამდიდრებდა სამხრთო მადლით. ადამიანმა როცა შეცოდა ადამმა, გაბრაზდა ღმერთი. ისმით, გაბრაზდა ღმერთი და წაართვა მას აი ეს მადლი. და ადამი დარჩა ესეთიე, როგორიც იყო, ოღონდ მადლის გარეშე. და შემდეგ ჭირდებოდა უბიწო არსება, რომელიც მოუტანდა მსხვერპლს და დააკმაყოფილებდა ღვთის სამართლიანობას. აი ეს დააკმაყოფილებდა, ეს მნიშვნელოვანი ტერმინია, სატისფაქციო ქვია ლათინურად. ანუ დააკმაყოფილება სამართო სიმართლისას. ვინაიდან ადამიანი უკვე ადამიანის შემდეგ ყველა ცოდვილია და მათ არ გააჩნიათ აი სიმაღლე სიწმენდისა, ამიტომაც საჭირო იყო, რომ ძეღლმთისა განკაცებულიყო და აი უბიწო არსებას მსხვერპლი მოეტანა გოლგოთაზე და ამით აღდგენილიყო სამართლიანობა. ეს არის დასავლური იურიდიზმი, რომელიც ციცერონიდან იწყება და ყველა დასავლურ მოაზროვნეში გამჯდარი იყო და უკვე ღვთისმეტყველებაც ეს სამართლებრივ იურისპრუდენციულ სისტემაში მოაქციეს. რამაც დააზიანა ღვთისმეტყველება და გეტყვით რატომ. ესე იგი ამ ცოდვილმა კაცობრიობამ ვერ მოუტანა მსხვერპლი და დაკმაყოფილდა მისი პატივი სამართო აი ამ უბიწო მსხვერპლის დანახვის შემდეგ ქრისტეს. თუ მართლმადიდებლები ვეუბნებით, რომ ეს კოშმარია, არ არის სწორი.
ასქია სამართლიანობა ღმრთისა და დაკმაყოფილება მის. ჩვენ ვამბობთ რომ ადამი დაეცა რა, მან დაკარგა კავშირი ღმერთთან. Ара ღმერთმა იბრუნა ადამისგან პირი, იმიტომ რომ ღმერთი ყოლად მოწყალეა და ის არ ემოციებს არ მიყვება და არ იბრუნებს პირს. Арамет ადამმა იბრუნა თავისი ცოდვით, ვეღარ გახდა მიმღები ღმრთის მადლის. Ანუ მას ჰქონდა ის, ასე ვთქვათ, რეცეპტორები, საშუალებები, რომლითაც ღმერთს ესაუბრებოდა და გაწყვიტა ეს კავშირი ღმერთთან, აირჩია რა სწრაფად გამხდარიყო ისე როგორც განღმრთობილიყო მისი ბუნება, რაც შემდეგ ქრისტეში მოხდა ზიარების შემდეგ, ხომ? Ანუ ის ფაქტურად იყო ზიარების წინასახე. Ოღონდ უკვე გარკვეული მოქმედებების ღვთისმსდებების აღსრულების შემდეგ უნდა მიეღო ადამს განღმრთობა, მაგრამ მოინდომა სწრაფად გადადგომა და უცებ მიიღება ამისე, რაც სოდვა იყო, დაეცა და წაერთვა, ესე იგი, ადამიანური ბუნება და გახდა მოქვთადი. კტომა განიცადა, ცვეტა განიცადა, განიცადა ტკივილი და ასე შემდეგ. Ასე რომ ქრისტეს განკაცება კი არ არის დაკავშირებული ღვთის სამართლიანობის აღდგენასთან. Арамет ქრისტეს განკაცება მართმადიდებული აღსარებლობით ნიშნავს იმას, რომ იღებს დაცემული ადამიანის ბუნებას თვითონ, ხდება ახალი ადამი და ესე ეწოდება ჰიმნოგრაფიაში, ახალი ადამი და თავის თავში კურნავს მას. Და ჯვარცმის დროს იღებს რა უდიდეს ტკივილს, რაც ადამა მიიღო სიკვდილით, კლავს თავისი კვტომით სიკვდილს, იმიტომ რომ ვეღარ ხდება სიკვდილი, იმიტომ რომ ღმერთია ამ დროს ჰიპოსტასურად და ბუნებითაც და ეს კვტომა ამდიდრებს შემდეგ სრულ სიკვდილს, სრული ღვთაებრივი ბუნება და შემდეგ ამას ჩვენ აღდგენილ ბუნებას ვიღებ წმინდა ზიარებაში და ჩვენ ხვდებით ერთის ხორცს ღმრთისა. Ანუ აღმოსავლური აზროვნება მართმადიდებლური, ანუ არის სამედიცინო მდგომარეობის საგზონება, დაავადდა და უმკურნალე. არანაირი სამართლიანობა ღმერთსა და ადამიანს არ ჭირდება. ღმერთის სამართლიანობა არ კმაყოფილდება თავისი შვილის ტკივილით. ეხლა ეგ არის ძალიან კოშმარული რამ, რომ მე დავინახო სხვისი ცოდვა და მოვიდე ჩემი შვილი მოუკლა. წარმოუდგენელი რამე არის, ხო? და ამით დაუკმაყოფილდე. აც არანაირი ცოდვა არ შეურაცხყოფს ღმერთს. ღვთის ბუნება შეურაცხყოფის მიღმა. ვერანაირად ვერ შეურაცხყოფს შენი მოქმედება. და სანამ შენ შესწოდა მანამდე პატიობს. მაგრამ იქ ბოდიში, მაგრამ კი თვითონ მაცხოვრის არჩევანიც არის. გეცემანის ბაღში ხო ამბობს რომ იყო ნება შენი. კარგია, გეცემანის ბაღს მივადგენ. მაცხოვარს აქვს არ პიტაპირი გაგებით არჩევანი არ აქვს. ეხლა გეტყვით რას ნიშნავს. არის ორი ტიპის ნება. ესე არის ბუნებითი ნება, მეორე არის გნომიური ნება, პიროვნების ნება, არჩევანი. ნახეთ, ბუნებითი ნება რა არის, ხო? რომ მე მინდა ეს თუ ის და შემდეგ უკვე გნომიური ნება ირჩევს. აი ბუნებას ჩემსაც უნდა წყალიც, ჩაიც და თქვა დაძინებაც. ხო, აი გნომიური ირჩევს. ერთია ნება, რომელსაც ბუნება და მეორეა არჩევანი. მაცხოვარს არჩევანი ჰქონდა ერთი ღვთაებრივი. უბრალოდ ეს არჩევანი ამ მხრივ, რომ ასარჩევი ჰქონოდა, არ ჰქონდა. ის პირდაპირ მინდიოდა და აკეთებდა. ანუ არჩევა არის ცოდვის შედეგი. ხვდებით? როგორც კი შენ იწყებ ჩაი დავლევ თუ ყავა, ეს, ნუ ახლა ჩაი და ყავა ესე, ეს უკვე ნიშნავს არჩევან. მაცხოვარი გეცემანის ბაღში კი არ ირჩევდა, აუ ღმერთო არ მინდა და ნუ ამაცილე და მე არამედ ეს არის ის, რომ მას ადამიანური ბუნება, მასში ადამიანური ბუნება ტკივილს გაურბოდა. ეს კი არ ირჩევდა. არამედ ადამიანური ბუნება ტკივილს გაურბის, მაგრამ მაცხოვარი მიდის თავის გზაზე მაინც. იყავ ნება შენი ღმერთო, ხო? ანუ აქ არისო მერყეობა. მერყეობა არისო, იმიტომ რომ მერყეობა არის შედეგი ცოდვის. მე უფრო მაინც ერთმანეთს ისკენ სავალ გზის მომხრე ვარ ხოლმე, იგივე დასავლურ ცივილიზაციასთან, კულტურული თვალსაზრისით, ცივილური თვალსაზრისით მიახლოების მომხრე ვარ. მიახლოებს ადამიანს. ეს საერთოდ არის, საერთოდ დღეს ისეთი დასავლეთში ისეთი ტენდენცია სრულად
კაცობრიობისთვის წარმოუდგენელი რაღაცა ქრისტიანული თვითონ დასავლური კულტურისთვის უცხო რამ რა მარტო ეხა დასავლური კულტურაზე რომ ლაპარაკობ ჩვენ არ არის მარტო ანტიკა დასავლური კულტურა არა არა ეს არის ღრმა ქრისტიანული ფესვების მქონე იგივე ეს იგივე ტოლერანტობა და იგივე თანასწორობა და ის იდეები რაც საფრანგეთის რევოლუცია მოუტანა თქვა კაცობრიობას თავისუფლება თანასწორობა და მეგობრობა ეს რა არ არის ქრისტიანული ფასეულობები? Უბრალოდ ამის კერპი არ უნდა გახადო. Უბრალოდ ანტიკაშიც სულის უკვდავებაზე იყო საუბარი, პლატონი საუბრობდა, არისტოტელე და არის ხოლმე მათ ქრისტიანდელ ქრისტიანებათაც იხსენიებდნენ. იხსენიებდნენ და ათონის მთაზე აივერონის მონასტრის სატრაპეზოში არისტოტელეც არის, პლატონიც და სოკრატეც გამოსახული. მართლაც ქრისტიანდელი კლემენტე ალექსანდრელი მაგას ამბობს, ესენი არიან ქრისტემდე ქრისტიანები და ესე უწოდებთ მაგს, მაგრამ მე ვიძახი მორალურ თვალსაზრისით, საფუძვლების თვალსაზრისით, თქვა ევროპული ცივილიზაციის პრობლემები აქვს ევროპაში და აღმოსავლეთში. ხო, აი დღეს მაგალითად ისეთი პრობლემებია, რომ კათოლიკური ეკლესია და სხვა რელიგიებიც ტრადიციულ საქართველოშიც დგევართ ამის სადარაჯოზე ერთად, თქვა იგივე, თქვა ესეთი აღვირახსნილი ტერორიზმი გარყვნილება ყველა აი გარყვნილების ფორმები, როგორ რომლის ლეგალიზაციის მომხრეები არიან და იძახიან, რომ ეს თუ არა გაქვს, ნუ თუ კონჩიტას არ აირჩევს შენ საუკეთესო მომღერლად, შენ არავინ არ უნდა ამხერო ოპერაში ან ფილარმონიაში. მე მინდა რომ თქვენის ნებართვიც დიახ აი რაღაც პრობლემებზე საუბრობთ, რაღაც თქვენი საზოგადოების არა აღდგომა დღედგება, როცა ეს გადაცემა გავა ეთერში და აღდგომას წინ თქვენ ჯვარცმაზეც ისაუბრეთ და მე მინდა თქვენის ნებართვიც ერთი ლექსი მაქვს, რომელსაც ყია თეთრი პერანგი. ფიქრობ რომ ჩვენი საზოგადოებისთვის არ იქნება ისეთ ძალიან უყურადღებოდ დასატოვებელი ის რაც ჩემ განცდაში იყო და ამ ლექსში აისახა. თეთრი პერანგი. ის მიდის ჯვარზე ერთი პერანგით. ჯვარსაცვი ისმის ანჩხლი კიკინი და მოსროლილი ვით ბუმერანგი ბრუნდება ჩვენში ეკლის გვირგვინით. ირევა ხალხი როგორც ამინდი, ცოტა მართალი, ბევრი ვერაგი. მზე ჩადის როგორც ძოწის ქლამინდი, ის მიდის ჯვარზე ერთი პერანგით. ტყვია გაუმტარ ფანჯრების სისქეს, უსაფრთხოება მიაქვს კეისის. ჩვენ ხან ლექსუსით მივდივართ ჯვრისკენ, ხან საკუთარი აიროეისით. და საფინანსო გაწეულ რისკებს თან გაკოტრების ახლავს შიშები. მივალთ, მივდივართ, მივიმღერთ ჯვრისკენ, ჩვენი საბანკო ანგარიშებით. იერუსალიმს აღდგომა მოდის, დელეგაციის საუბარს ვისმენ, ბარგის წონაზე მოგიხდით ბოდიშს და ოქროს ჯვრებით მივდივართ ჯვრისკენ, ის მიდის ჯვარზე თეთრი პერანგით. დიდი მადლობა, მამო, მოგზანებისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ფიქრობ, ძალიან სასარგებლო იყო თქვენი საუბარი ჩემსაც არ უგულისხმობ ჩვენი საზოგადოებისთვის და კიდევ ერთხელ უგულისხმობ. დიდი მადლობა. ვერთმა დაგვრჩით.